გასული 24 საათის განმავლობაში სამეგრელო ზემოსვანეთის ტერიტორიაზე იყო სულ 77 აქტიური ხანძრის კერა, აქედან 74 უკვე ლიკვიდირებულია და ამ დროისთვის სამ სხვადასხვა ლოკაციაზე მიმდინარეობს ხანძრის ქრობის პროცესი. ესენია ძირითადად მარტვილისა და წალენჯიხის მუნიციპალიტეტები. სამეგრელოს რეგიონში ხანძრები ძირითადად ცეცხლი გაუჩნდა ძირითადად ეკალბარდებს და ტყის ქვედა საფარს, თუმცა იყო შემთხვევები, როდესაც აი მაგალითად ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ დავითიანში, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, ცეცხლი გაუჩნდა მოსახლეობის ხილის პლანტაციებს, ძირითადად მოცვისა და ხილის პლანტაციებს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით იმ ადგილას, სადაც სულ რამდენიმე წუთის წინ მოხდა ხანძრის ჩაქრობა და აქ 4 ჰექტარ ტერიტორიაზე განაშენიანებული იყო მოცვის პლანტაცია და იგი თითქმის სრულად არის განადგურებული. როგორც ადგილობრივები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, ეს მათთვის იყო თავის რჩენის და შემოსავლის ერთადერთი წყარო და ამ ხანძარმა ისინი განსაკუთრებით დააზარალა. რაც შეეხება უშუალოდ ხანძრის ქრობის ღონისძიებებს, 160-მდე ადგილობრივი მეხანძრე მაშველი იყო ჩართული სამეგრელოს რეგიონში ამ პროცესში, თუმცა ვითარების გაუარესების გამო ადგილზე დამატებითი ძალების მობილიზებაც გახდა აუცილებელი სხვადასხვა რეგიონებიდან. 3 ჰექტარზე თხილნარი დაიწვა სულ გუშინ. მე გვიან მოვიდა პაჟარნიათი 3 საათის მერე. სანამ პაჟარნია მოვიდა და გათავდა ი ყველაფერი. სახლი კიდე დაიწვა ი ხო ხედავე ჩვენი ისა აქ მე დარაჯად მუშაობდა. რამდენი ის იყო რა ქვია პლასმასის იაშიკები რაღაცები სულ ყველა დაიწვა. ეს არის ემიგრანტთა ბაღი. ჩვენ ვიცით რომ აქ 5000 ზირზე ნაკლები ხე არ ხარობს. თავიდან ბოლომდე გადაუარა ხანძარმა ვიღაც ერთი უგულო ადამიანის გამო ათასობით ადამიანს ატკინა გული იმ უგულო ადამიანმა. პოლიცია მოვიდა პირველი, სახანძროზე პირველი და სასწრაფო დახმარების გოგოები და მოვასხი წყალი სახლის გარშემო. ვიბრძოდით მარტო სახლის გადარჩენისთვის და ეს სახლი, ის წინ სახლი გადავარჩინეთ და ეს საკმაოდ დაზარალდა. ამ სახლს ვერაფერი ვერ უშველეთ. ნუ რა ვქნათ, ეს გადაიზარდა შემდგომ სტიქიურ უბედურებაში და მოედო მთელ 4 სოფელს ეს ხანძარი. ძლიერი ხანძრების შედეგად სამეგრელოს რეგიონში არავინ დაშავებულა, თუმცა ცალკეულ შემთხვევებში იყო იმის საშიშროება, რომ მინდვრებიდან ცეცხლი გადასულიყო საცხოვრებელ სახლებზეც, თუმცა მეხანძრე მაშველებმა შეძლეს ამ საშიშროების თავიდან აცილება. როგორც უკვე გითხარით, სამეგრელოს რეგიონში სამ სხვადასხვა ლოკაციაზე ამ წუთებში მიმდინარეობს ცეცხლის ქრობის პროცესი და ამ პროცესს აფერხებს ძლიერი ქარი. მადლობა.